რო წარმოვიდგინოთ დაახლოებით შეიძლება ინტერპრეტირდეს ისე რომ სოციალურ ქსელში განთავსებული მასალა მიმი პოსტი შეიძლება მოხდეს ამაში ხო? შემოთავაზებული კანონპროექტები არის ცალსახად არაკონსტიტუციური. საქართველოს კონსტიტუცია განამტკიცებს თანასწორობის უფლებას, რომელიც არის გარდაუფლებისა უმნიშვნელოვანესი პრინციპი, რაც საფუძვლად უდევს სამართლებრივ და დემოკრატიულ სახელმწიფოს. აქ მნიშვნელოვანია ისიც, რომ ხელისუფლება ცდილობს შეცვალოს კონსტიტუცია, კონსტიტუციაში შეიტანოს ცვლილებები და თითქოს ამითი კანონმდებლობაში შესული ცვლილებები გახდება კონსტიტუციასთან შესაბამისი. მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა ვიცოდეთ, რომ რეალურად დავდგებით ისეთი რეალობის წინაშე, სადაც კონსტიტუცია მოვა წინააღმდეგობაში თავის თავთან. კონსტიტუციაში იქნება წინადადებები სხვადასხვა უფლებების და თავისუფლებების შესახებ, მაგრამ ეს წინადადებები იქნება გამოშიგნული ყველანაირი შინაარსისგან და არავითარ რეალურ გარანტიას არ შექმნის ადამიანის დასაცავად. ფაქტობრივად კონსტიტუცია იქნება წინააღმდეგობაში საერთაშორისო და აღიარებულ ადამიანის უფლებების დაცვის პრინციპებთან, რაც კონსტიტუციითვე არის ვალდებულება, რომ საქართველომ ამას პატივი სცეს. ასეთი კონსტიტუციები დამახასიათებელია არადემოკრატიული სახელმწიფოებისთვის, სადაც კონსტიტუცია ემსახურება არ ადამიანის დაცვას, არამედ პირიქით ხელისუფლებისთვის ლეგიტიმაციის მიცემას, რომ დაარღვიოს ადამიანის უფლებები. ხო, ამას გარდა დავამატებდი, რომ კონსტიტუციის გარდა გვაქვს ძალიან ბევრი გვაქვს კანონები საქართველოში, მათ შორის ჯანმრთელობის და დაცვის შესახებ, პაციენტის უფლებების დაცვის შესახებ, ხო, ზოგადი განათლების უფლება და ასე შემდეგ. სადაც ეს ანტიდისკრიმინაციური რეგულაციები 2014 წლის შემდეგ ყველგან გაჩნდა. და ამ ყველა კანონის სულისკვეთებას, მაგალითად, აზრის გამოხატვის თავისუფლების შესახებ საქართველოს კანონს, ანუ გასაგებია, რომ შეიძლება იქაც შევიდეს რაღაც ცვლილება და შემდეგ რაღაც ტექნიკურად გახდეს შესაბამისი ამ კანონთან, მაგრამ თვითონ ამ კანონის სულისკვეთებას ეწინააღმდეგება ხო და ჩემმა კოლეგამ ძალიან კარგად აღნიშნა რომ ეწინააღმდეგება ისე რომ ლეგიტიმური მიზანი ამის არ არსებობს ან არანაირი კვლევით არ დასტურდება რომ ადამიანის სექსუალური ორიენტაციაზე მის გენდერულ იდენტობაზე გარემო ფაქტორები ახდენენ რაიმე გავლენას აბსოლუტურად მიკერძოებულია ის ინტერპრეტაციები რომელზეც დააფუძნა ხელისუფლებამ და ამ ინიციატივის ავტორებმა ეს მთელი ნარატივი ხო გარდა ეროვნული კანონმდებლობისა და კონსტიტუციისა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო და ევროპული სამართლის ევროპული ადამიანის უფლებების სტანდარტები, რაც დადგენილია და აქ ძალიან მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ არამხოლოდ იმ ზოგად სტანდარტებს არ უღებს ამ ინიციატივების არაერთი ნაწილი, ეს არის პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა, ეს არის ჯანმრთელობის უმაღლესი სტანდარტის სარგებლობის უფლება, განათლების უფლებაზე წვდომა, ასევე გამოხატვის თავისუფლებაზე აღარ ვლაპარაკობ, რომელიც ძალიან ფართოდ არის განმარტებული და როგორც ამ ინიციატივაში წერია, მოიცავს კერძო პირებსაც, რაც არ ვიცი, რომ წარმოვიდგინოთ დაახლოებით შეიძლება ინტერპრეტირდეს ისე რომ სოციალურ ქსელში განთავსებული მასალა მიმი პოსტი შეიძლება მოხდეს ამაში ხო? აი ამ ნაწილში არ ღოს არამხოლოდ ზოგადად დადგენილ სტანდარტებს, მაგალითად სტრასბურგის სასამართლოს მიერ, არამედ იმ კონკრეტულ გადაწყვეტილებებს, რომელიც კონკრეტულად მაგალითად სტრასბურგის სასამართლოს გამოტანილი აქვს კონკრეტულად საქართველოს წინააღმდეგ ბოლო წლებში ხო? ეს არის გამოხატვის თავისუფლებასთან შეკრების და მანიფესტაციის უფლებასთან დაკავშირებული უფლება დარღვევები ასევე გენდერის სამართლებრივ აღიარებასთან დაკავშირებით, ხო? ანუ ფაქტობრივად რა უფლება დარღვევებით დაგვიდგინა ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლომ და რა სტანდარტის გაუმჯობესებაც გვთხოვა გაცხადებულად ამ ინიციატივით საქართველოს ხელისუფლება ამბობს, რომ არათუ არ შეასრულებს ამ კონკრეტულ გადაწყვეტილებებს, არამედ კონსტიტუციას ცვლის, რომ საერთო და ასე ვთქვათ, აიკრძალოს ამ თემებზე დისკუსიაც კი და მუშაობაც კი არასამთავრობო მაგალითად არასამთავრობო სექტორის მიერ, ხო არასამთავრობო სექტორს, იმიტომ აღნიშნავ, რომ ძირითადად ეს სექტორია, რომელიც მუშაობს უფლებრივი კუთხით ამ კონკრეტულ ჯგუფთან, ქვია ადამიანებთან. და ეს არის ძალიან საშიში ტენდენცია, იმიტომ რომ ჩვენ არ უნდა გავიგოთ ეს მიდგომა, ისე რომ მხოლოდ ლგბტ ადამიანების ჭრილში ამბობს უარს სახელმწიფო, რომ საერთაშორისო და რეგიონულ ადამიანის უფლებების ინსტიტუციების სტანდარტებს არ დაემორჩილოს. ეს ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერ სხვა უფლებაზე, ნებისმიერ სხვა ადამიანის ჯგუფზე
შეიძლება მომავალში ეს მოხდეს და უკვე ხდება, ანუ როგორც აღნიშნეთ, მაგალითად შეკრების, მაგალითად გამოხაზრის, გამოხატვის თავისუფლებასთან მიმართებაში, ეს არ არის მხოლოდ ქუიერ ადამიანების შეზღუდვა და ქუიერ საკითხებზე მომუშავე ადამიანების გამოხატვის შეზღუდვა, ეს შეზღუდვა შეეხება ხელოვანებს, შეეხება ჟურნალისტებს, მწერლებს, აბსოლუტურად ყველა მიმართულებას, რომელიც რაიმე სახის საჯაროობას ითვალისწინებს. ზოგადად საქართველოს არასოდეს არ გამოირჩეოდა მაგალითად სტრასბურგის სასამართლოების გადაწყვეტილებების ასრულების თვალსაზრისით. ყოველთვის უფრო მარტივი იყო ინდივიდუალური ზომების მიღება, მაგალითად კომპენსაციების გადახდა, მაგრამ როცა საქმე მიდიოდა ესე ვთქვათ სისტემური რეფორმების გატარებაზე, საქართველო ამაზე ყოველთვის უარს ამბობდა. და ამაზე მეტყოლებს სტატისტიკას, საქართველოს გადაწყვეტილებების სტრასბურგის გადაწყვეტილების ასრულების სტატისტიკაში ბოლოდან მესამეა და რუსეთს და აზერბაიჯანს უსწრებს მხოლოდ. თუმცა ახლა უკვე სახელმწიფოს განცხადებული პოზიციაა, რომ ის სრულიად უგულებელ ყოფს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს და არა მხოლოდ ევროპული სასამართლოს, მაგალითად გაეროს კომიტეტის მთლიან პრაქტიკას და საერთაშორისო სამართალთან ფაქტობრივად ქენად იმიჯნება საერთაშორისო სამართალში არსებულ უფლებადაცვის სტანდარტებს. კი ბატონო, და აქვე დავამატებდი ალბათ იმას, რომ ეხლა რასაც ვაკეთებთ ჩვენ არას, ანუ ეხლა ეს მდგომარეობაა, რომ არასრულებს მოკლედ როგორც საჭიროა ამ გადაწყვეტილებებს, გაერო იყარ საერთაშორისო მექანიზმები იქნება ეს თუ რეგიონული ხომ გულისხმობ გაეროს და ევროპის საბჭოს. ასევე დღეს ჩვენ მაგალითად არასამთავრობო სექტორს გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ ამის ადვოკატირება გავაკეთოთ, ხო, იგივე ვთქვათ მინისტრთა კომიტეტს შევატყობინოთ პროგრესი, როგორ სრულდება ეს რეკომენდაციები და მე ასე მესმის, რომ ამის უფლება ან ამ საკითხებზე მუშაობის უფლება გულისხმობს რაღაც განცხადებების გავრცელებას, თემის მობილიზებას ამ შემდეგ, ანუ ესეც ამის აკრძალვა და ამის მაქსიმალურად შეზღუდვაც არის მოაზრებული ამ კანონმდებლობაში, ანუ უბრალოდ არჩება ადვოკაციის სივრცეც კი, ანუ გარდა იმისა, რომ თავად ხელისუფლება ამბობს უარს ამ პოლობ შესრულებაზე, ჩვენც აღარ გვრჩება იმის სივრცე, რომ ვემუშაოთ სახელმწიფოს სამართალთან დაკავშირებით. ჩემთვის მაგალითად წარმოუდგენელია, როგორ შეიძლება ლექტორმა სტუდენტს ამ კანონის მოქმედების პირობებში ასწავლოს ადამიანის უფლებები. ელემენტარულად მაგალითად ესაუბროს თანასწორობის უფლებაზე და მის შინაარსზე. მას უბრალოდ მოუწევს არ მიაწოდოს ინფორმაცია სტუდენტს უნიშნელოვანეს საერთაშორისო სტანდარტებზე, საერთაშორისო სასამართლოების გადაწყვეტილებებზე, სხვა ქვეყნების სასამართლო პრაქტიკაზე, მათ შორის შიდა ეროვნულ პრაქტიკაზე, თუნდაც საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკაზე. ლექტორს მოუწევს კითხვასაც არ გასცეს პასუხი, იმიტომ რომ თუ კი ეს პასუხი არ იქნება რაღაც სიძულვილი და ჰომოფობიით გაჟღენთილი, შეიძლება ამაში რაღაცა მოიკითხოს პოპულარიზაცია და ამის გამო ლექტორს ემუქრება პასუხისგებლობა ადმინისტრაციული და თუ კიდევ გაიმეორებს ამას, შემდგომ უკვე სისხლის სამართლებრივი. ან ლექტორებმა უნდა მიაწოდონ სტუდენტებს ესეთ ინფორმაცია, რომელიც იქნება უბრალოდ მცდარი, იმიტომ რომ შეუძლებელია ინფორმაცია იყოს ამ კანონთან შესაბამისი და თან იყოს რეალურად არსებულ სტანდარტებთან შესაბამისი და ფაქტობრივად აკადემიურ პერსონალს ყველანაირი თავისუფლება სწავლების კვლევის, ცოდნის შექმნის, გავრცელების ერთმევა და ამ საფრთხის ქვეშ არიან სამართლის ლექტორები, მაგრამ რეალურად ყველა იმ აკადემიურ სფეროს წარმომადგენლები, რომლებსაც რაღაც ირიბი შეხება, მაინც შეიძლება ჰქონდეთ იმ საკითხებთან, რომელიც ეხება სექსუალურ ორიენტაციას, გენდერულ იდენტობას, თანასწორობას ან იმ ლიტერატურას ან მასალებს, რაც ამ საკითხებს მოიხილავს, მაგალითად ფილოლოგები, ფსიქოლოგები, სოციალური მუშაკები და ასე შემდეგ. ფაქტობრივად ლექტორი, რომელიც კეთილსინდისიერად ასრულებს თავის საქმიანობას, ამ კანონის მიხედვით გახდება სამართალდამღვევი და კრიმინალი. ამ განათლების ნაწილთან დაკავშირებით კიდევ მინდა იმის თქმა, რომ ჩვენ სამართლის ფაკულტეტი გვაქვს ორივეს დამთავრებული და ნამდვილად შემიძლია ვთქვა არც ერთ უნივერსიტეტში, იმიტომ რომ ამაზე დისკუსია ძალიან ბევრად ამით ამქონია, არასდროს გამოირჩეოდნენ აკადემიური სივრცეები განსაკუთრებული სენსიტიურობით და ქუიერ საკითხების ინტეგრირების ინიციატივებით სხვადასხვა დარგის სწავლებებში, იქნება ეს სამართალი თუ სხვა. და ამასთან კავშირებით ასევე მინდა აღვნიშნო, რომ განსაკუთრებით სამართლის სწავლებას ეხება ეს, რომ ანუ იმის უნარიც, რომ თქვათ კრიტიკული აზროვნების უნარი გადაეცეთ სტუდენტებს, ანუ ამის ნაკლებობაც არის საქართველოს ყველა აკადემიურ სივრცეში ძალიან ცალსახად და ერთადერთი სივრცე, სადაც სტუდენტს, მაგალითად სამართლის სტუდენტს შეეძლო ინფორმაცია მიეღო, რომელიც ადამიანის უფლებებით არის დაინტერესებული, ხო, რომ შეეძლო ინფორმაცია მიეღო კონკრეტულად ლგბტ ადამიანების უფლებრივი მდგომარეობის, ამ საკითხების კვლევის სპეციფიკის, ამ საკითხების ადვოკატირების
სპეციფიკის შესახებ იყო არასამთავრობო სექტორი, არის არასამთავრობო სექტორი, რომელიც ასევე იზღუდება ფაქტობრივად, ხო და ჩვენი მუშაობის არ მხოლოდ ამ კანონით, რუსული კანონითაც რა თქმა უნდა იზღუდება და რაც გამოიწვევს იმას, რომ შეიძლება მივიღოთ მომავალ თაობებში ადამიანის უფლებების სპეციალისტების მთელი თაობები, რომლებსაც არათუ სენსიტიურობა და ცოდნა არ ექნებათ, რომ დაიდენტიფიცირონ რა ზემ ჟომოლჯ გუფებთან იმუშაონ და ყველანაირი კულევით დასტურდება, რომ ლგბტ ადამიანები ქვიარ თემი საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე მოწყვლადი ჯგუფია, არამედ ჰომოფობიურ განწყობებს გაუღვივებს თვითონ ეს ინიციატივა, არამხოლოდ განათლების ნაწილში, არამედ ზოგადად, ხო? იმიტომ რომ ახალგაზრდებს ემიზნებათ რაღაც არასრულწლოვანთა უფლებების დაცვის და მიზანიც ეს არის, რა თქმა უნდა, ხო? ფაქტობრივად კრძალავენ ისეთ საკითხებს, რაც ისედაც მარტივად რომ თქვა, არ არის დაშვებული და არის აკრძალული და მიზანი არის პოპულისტური, რომ გააღვივოს აი ეს საფრთხე, რაზეც შენ ლაპარაკი, რომ შექმნა სახელმწიფო, უფრო და უფრო მეტად ბჭყალებში საფრთხობელად წარმოაჩინოს და უფრო და უფრო მეტად გააღვივოს ჰომოფობიური განწყობები. რაც ნიშნავს იმას, რომ დღეს თუ ყავს მაგალითად, არ ვიცი, 100, 200 ადამიანის უფლება დამცველი, რომელიც სენსიტიურია ლგბტ ადამიანების უფლებების მიმართ და თუ ყავს რაღაც ამდენიმე სტუდენტი, რომელიც თავის მომავალს ამ მიმართულებით ხედავს, რაც ძალიან საჭიროა დღეს საქართველოში, მომავალში ეს რიცხვი კიდევ უფრო და უფრო მეტად შემცირდება და გადაიმსა, რომ შემცირდება, უფრო საფრთხის შემცველით შეიძლება გახდეს ამ ადამიანებისთვის მუშაობა აი ამ განწყობებიდან გამომდინარე. და საუნივერსიტეტო განათლების გარდა კიდევ ვიტყოდ, რომ აი თუნდაც პროფესიული კვალიფიკაციის ამაღლება, სახელმწიფოს ვალდებულებაც არის, მათ შორის თუნდაც სტრასბურგის გადაწყვეტილებების ახსნებიდან გამომდინარე, რომ სამართალდამცველთა კვალიფიკაცია აემაღლებინა სიძულვით მოტივირებულ დანაშაულთან ბრძოლის ნაწილში და მათ შორის შესაძლოა პროკურატურა ხშირად იწონებენ ხოლმე თავს რაღაც ჩატარებული ტრენინგებით, მაგრამ რეალურად თუ კი რაიმე ცოდნა ამ ტრენინგების განმავლობაში ამ პროფესიონალებმა მიიღეს, მათთვის ეს ცოდნა უკვე უარგისი ხდება ამ კანონიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ეს კანონი მათ პირდაპირ ავალდებულებს საპირისპიროს გაკეთებას. რეალურად იმ პროფესიონალებს, რომელსაც ევალება დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა და სიძულვილის მოტივის გამოკვეთა, არავითარი ცოდნა, სენსიტიურობა და უფლება არ ექნებათ, რომ ეს გააკეთონ. და რეალურად ეს არამხოლოდ ქვიარ ადამიანების წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულს ახება, ზოგადად სიძულვილით მოტივირებულ დანაშაულს ახება, მაგალითად ფემიციდს, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც საუბრობთ გენდერულ მოტივზე, აშკარაა, რომ ეს კანონი, ეს საკანონმდებლო ცნობები გენდერის ცნებას საერთოდ უგულებელ ყოფს და საერთოდ აკრობს ნელ-ნელა ყველა ამ სიტყვასაც კი ყველანაირი. კი, კი, და ცდილობს აი ეს ქალის და კაცის ისეთი სტერეოტიპული გაგება, ისეთი რაღაც გენდერული სტერეოტიპები დაამკვიდროს, რომელიც ხდება შემდგომ საფუძველი ქალთა მიმართ ძალადობის და ფემიციდის მაგალითად. რაც აუცილებლად უნდა ითქვას ამ ინიციატივასთან დაკავშირებით, ეს არის, რომ გარდა იმისა, რომ ხელისუფლება ამ წუდას თავისი წინასაარჩევნო ვიწრო პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებს კონკრეტულ ძალიან მოწყვლად ჯგუფს, ის ასევე იყენებს ყველას, ანუ იყენებს თქვენ, იყენებს თქვენ განწყობას, ამით მანიპულირებს და შემოაქვს რაღაც ინიციატივა, რომელსაც ძალიან თავისუფლად ნებისმიერ დროს შეიძლება გამოიყენოს თქვენ მიმართ. როდესაც იქნებით თქვენ ან თქვენი ახლობელი კრიტიკული ხელისუფლების მიმართ, ნებისმიერი თქვენი საჯარო აქტივობა შეიძლება შეზღუდოს სახელმწიფომ, მათ შორის ამ ინიციატივით, ან შემდგომში შეიძლება ამ ინიციატივამ გზა გაუხსნას კიდევ სხვა შემზღუდულ ინიციატივებს, რასაც თქვენ წინააღმდეგაც გამოიყენებთ. ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებამ დაინახოს, რომ კონკრეტულ ჯგუფის გამოყენებას და ინსტრუმენტალიზაციას ცდება ეს ინიციატივა. ეს არის ყველას განწყობებზე თამაში და მე პირდაპირ ვფიქრობ, რომ უბრალოდ დამცირებულად უნდა ვიგრძნოთ თავი ამ ინიციატივით და ეს უნდა იყოს ძალიან დიდი ბრაზის საფუძველი, მიუხედავად იმისა, რა განწყობა აქვს კონკრეტულ ადამიანს ლგბტ ადამიანების მიმართ კონკრეტულად ამ შემთხვევაში. კი, ეს კანონი შექმნილი არის როგორც ტოტალიტარული კონტროლის ინსტრუმენტი და გამოყენებული იქნება როგორც ტოტალიტარული კონტროლის ინსტრუმენტი. როგორც თქვით, რადგანაც საფრთხე ქლიანად გამოგონილი არის და რაღაც ილუზორული არის, სახელმწიფო შეუძლია ეს საფრთხე დაინახოს ყველგან და ყველას მიაკრას პროპაგანდისტის იარლიყი. სახელმწიფოს რეალურად სჭირდება მექანიზმი, რომ ქონდეს კონტროლი შემოქმედებაზე, მეცნიერებაზე, აკონტროლოს ის თუ რა ინფორმაცია შემოვა ქვეყანაში, რა ფორმით შემოვა, რა მოცულობით შემოვა და ეს კანონი გამოიყენოს თუნდაც პოლიტიკური მიზნებისთვის და რეალურად ნებისმიერი თავისუფალი აზრი, თავისუფალი გამოხატვა
ჩახშოს ან უშუალოდ სანქციის გამოყენებით, ან იმის შიშით, რომ შემდგომ შესაძლოა რაღაცის თქმის გამო ადამიანს პასუხისგებლობა დაემუქროს რეალურად. და გარდა ამ საჯარო გამოხატვისა, ისიც უნდა ვთქვათ ალბათ, რომ ეს კანონი ზღუდავს იმას, ან თქვენ გიწყვეთ, რას უყურებთ ტელევიზორში, რა ფილმს ნახავთ, დაჭრილი იქნება ეს ფილმი, დაჭრილი იქნება, რას წაიკითხავთ, რას დაწერთ. ხო, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს გავიგოთ, რომ იმდენად ფართოდ არის ინტერპრეტირებადი, როგორც აღნიშნეთ, ანუ სოციალურ ქსელში აქტივობასაც შეიძლება შეეხოს. მიზანიც ეს არის ალბათ ამ კანონის, რომ რაღაც ისეთი ბუნდოვანება შექმნას, რომ გაუგებარი იყოს ადამიანს, რისი უფლება აქვს, რისი უფლება არ აქვს და სასჯელის შიშით საბოლოოდ ყველამ შეწყვიტოს საუბარი ალბათ ამ ქვეყანაში. ჩემთვის მაინც განსაკუთრებით დაუჯერებელია ის, თუ სახელმწიფო როგორც ცდილობს საკუთარი ძალაუფლებისთვის გაწიროს ყველა ეს მარტო ქვიარ თემს არ ეხება, ასევე ქალები, რომლებიც უფრო მოწყვლადები გახდებიან გენდერულად მოტივირებული ძალადობის მიმართ, მაგალითად, იმიტომ რომ ეს გენდერული როლების წახალისება, გაძლიერება უყვალოდ არ ჩაივლის, ბავშვები, რომლებიც უფრო მოწყვლადები გახდებიან ბულინგის მიმართ, ძალადობის მიმართ და ეს ბულინგი კიდევ უფრო დაფარული გახდება. დაუჯერებელია, რომ დღეს ამაზე საუბარი გვიწევს და სამწუხაროა, რომ ჩვენმა სახელმწიფომ ყველა ყველანაირი პროგრესი, რაც კი ბოლო წლების განმავლობაში განიცადა თანასწორობის მხრივ, თუნდაც კანონმდებლობის გაუმჯობესების კუთხით, საბოლოოდ ყველაფერი საფრთხის ქვეშ არის.